რა ბარდაკი არის აქ მოწყობილი? რა არის ესა? ოხ, რა არის ეგ არა? ჰა? კომპიუტერზე თამაში გვინდა. ო, მაგრამ ჭირდება და წადით სხვაგანი თამაშით იქით სადმე იქით. ხო, მაგრამ აქ ყველაზე მაგარი კომპიუტერია. ხო? იცით ესა როგორ მუშაობს? კი, როგორ არა? გაუმარჯოს მადლე. ღირეთ. ხელი გამიშრა, რამე ხო არა გაქვს? სეზონის ბოლოა, არაფერი დარჩა. მაინც ნახე მიდი კარადაში. აუ, რას მუშაობენ? <laughs> ორივესთვის? მიდი ხო იქნებ მიშველოს. ნახე აბა. არა, სამსახურში არ მევასება. მერე სახლში საღამოს მოვწევ. <laughs> ჩემთა პირიქითაა, ყველგან ვეწევით, ოღონდ სახლში არა. <laughs> ჯიბელი მოდი ბიჭო, ავახვიოთ იქ არა, მიდი ბიჭო. წავედით. ხეთი დიდ კაბინეტში შეიტანეთ. გამოუშვათ უფროსო? რა უნდა გამოუშვა, შინით რო უნდა იყოს დაგავიწყდა ეგ ვინა ხართ თქვენ ვა. ეგ მახსოვს, მაგრამ გალია რო ძალიან დიდია. არ მინდა ბევრი ლაპარაკი, ეხლა შეასრულეთ რო გეუბნები. ვაიმე. უფროსი მოვიდა, როგორ გესმით ჩემი? აუ დამალე დროზე რა. აბა მადლი, მოდი აქ. მოდი აქ. როგორ მზად? კიდე მოწიე რაღაცა? არა, არ მომწევია. მეც, რას მატყუებ ეხლა? ძალიან კარგი ყნოსვა მაქვს რო იცოდე. შარშან მთებში გავიარე სტაჟირება ძაღლებთან ერთად, ასე რომ კოკაინ ბლომად მაქვს შეყნოსილი. გაიგე შენ? რასაც გეუბნები. ვა, მართლა უფროსი. და მაგის მერე ერთ კილომეტრზე გრძნობ მაგის სუნს. მოეცე. კარგი. ამ ერთხელ გაპატიებ და მერე არ დაგინახვე მეორედ იცოდე. ჯერ პაროლი უნდა შეიყვანო. აჰა. აჰა. მერე შეგ ყავს შენი ფოტო? შენ მყავს? და ის მონიშნე რომლის წასვლაც გინდა. და იმას ვაჭერ, რომელიც მინდა წავშალო. ახლა იმას, რისი შენახვაც გინდა. რა მაგარი ბიჭები ხართ. თქვენ რო არ რო ყოფილიყავით არა მეშველებოდა. ყველა სამუშაოზე ფული უნდა გადაიხადო, ჰა? აბა, ესა შენა? ოღონდ არავის არ უთხრათ. ჩუმად იყავით. რას აკეთებთ აქ ბავშვებო? ხო გითხრათ რომ ჩემ კომპიუტერს არ შეეხოთ თქვენ ვინა ხართ თქვენ ვა? აბა ეხლა დავე დავე დავე. აა. ჭირა ჩემი ფეხები გინდა. დავიბენი ეხლა რაღაც და კომპიუტერის მასწავლებელი ხარ ხო შენ? ეგ ზუსტად. აა სულ დამავიწყდა მოკლედ. ნუ როცა ასეთი ტექნიკით ხარ აღჭურვილი, ინფორმატიკის მასწავლებელი მაინც და მაინც ფუფნება არ არის. ელექტრონიკაში კარგად ვეკვრები, მაგრამ მაინც სუსტი ვარ ეხლა კომპიუტერთან დაკავშირებით. დღეს ხან მოკლედ გაკვეთილი გვექნება, ესეთი მძიმე დღე მქონდა თითქოს მორი თავი დამიხდებაო რა. ერთი თვე აღარ ვეწევი, ანტინიკოტინი მაქვს გაკეთებული. აი ნახე, ხედავ რამხელა, ა? ხედავ, მაგრამ მართლა თავზე ბოლი აგდის და რა ვიცი ეგ ზემოთა და. უი, მართლა ამდის. შეიძლება? ეს საიდან გაჩნდა? მაგარია და. ეხლავე ჩააქრეთ, აქ არ ვეწევით სიგარეტს. ბოდიში. დავიწყოთ გაკვეთილი, თორე ისედაც უამრავი საქმე მაქვს. ისა, რა ქვია, სად გაჩერდით წინაზე რო ვიყავი? კომპიუტერის ჩართვაზე. აჰა. ეხლა ავიღოთ თაგვი. ერთი თვალი ეკრანზე გაქვს, მეორე კიდე კნოპკებზე. ერთი ეკრანზე, მეორე ღილაკებზე. ესე.